ილა სისა გამოიწება თითქოს არაფერი ხდება რა თხება სიცხოვენ მე ჩემი თავი მენატრება ხამის ფიქრის ოვერდოზი ისე ფეხში მებლანდება ამდენი აგრესია ერთო თახში მიგროვდება ნახანან და ხამიდან დილამ და დავიარ ქუჩაში გადაკარგული არავის არ ეს სამინა ჩეთა თავთავაში მარტო არ გადავართული და გამართული აქ პაიარება სტოპებში ამგელი და ქუჩაში ნული მაცრო ფიმას ვშენ მოიგო გული რა გააკეთიან და ფიმის და კური როგორზე რამაც ისხდება მას ამ თელი ხეთელი მელიზა და დავერ სექი რომ მოგცე თავი არ მე და მე ყოფილი რა ვეგა გაგონე სვეტებში დავტავე ზმანი შენ გოგოს დავარდი სახელი არ მეყო თავი აღარი და შენი ფუსი ვარ სიმთელი ხალ მაძრას ვერ შონია ექსი შეი გაიფრები არ მისრდა და სექსი გოგოს უბარსველი და მიძახი გაგუ ტექსი ხაზე არ დამირაკო თვისად მე ჩააჩვი შენით მე მოწმე და შენ აბოზარო არ გამიმეტო ყვირო და ბიჭონა რომელსაც ქონდა გაგონას ამ ბიფი რა გავიკეთო მივიღე რისპარტი უმედა რომელსაც ფასი აქ ქოქრაო რა გამიკეთო კი არ გამიფუჭა მომდივარ ჩემი სალამი აქ მომქონ ძილი დაბეწავ იგობაში ბოლს არაფერს არ ვაფშოს fucking a hoes running a fucking a police I'm calling a similar face I'm working a dollars give me a ball I'ma show you better bitch is out looking as call me a dead smoking a guess I'm a switch in a wet I'll pull up a trigger I'll pull up a head out Tilitan.